სხვა ჯაშუშურ ექსელის არსებობაში დარწმუნებულები არიან ქართველი ექსპერტებიც. თბილისში ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქეების გადაბირება რუსული დაზვერვის ჩვეული მეთოდია. ასეთ ადამიანებს ერთი გამოსავალი რჩებათ: ქართულ სამართალდამცავებთან თანამშრომლობა და საეჭო კავშირების აღიარება. სპეციალისტები განსაკუთრებულ აქცენტს საქართველოს უშიშროების არქივზეც აკეთებენ. არქივი რუსეთის სპეცსამსახურებმა 1989 წელს გაიტანეს. ამ მასალებს კი რუსული დაზვერვის თანამშრომლები არქივში დასახელებულ ადამიანებზე ზეწოლისთვის იყენებენ. როგორ გონიათ ახლა პიროვნება, რომელიც დღეს აქ არის, შვილები ყავს, შვილიშვილები ყავს, ოჯახი ყავს და ეს არის თავის დროზე იყო ჩამშვები ვიღაცის და რაღაცის, ასე ვთქვათ, ჩამშვები, თუ არა აგენტი, რომელიც ინფორმაციებს იძლეოდა ამ პირებზე. Да, а ეს ზეწოლის ბერკეტი, ის ფსიქოლოგიური მომენტი, რომელიც მუშაობს ყოველთვის და იყენებს კიდევაც რუსეთის სპეცსამსახური. Არ გამოიყენოს, ხო, მიამიტური ამაზე ფიქრი დღეს. Აქ ძალიან რთულია გამოსავალზე საუბარი. ერთადერთი რაც არის, ეს უნდა მოვიდეს და თქვას, ასე ვაკეთებდი, ასე ვმუშაობდი. ჩვენს ქვეყანაზე რო ვილაპარაკო, ჩვენს მიმართულებაში, რასაც ლეგენია წარმოებენ, ალბათ შეიძლება ითქვას ის, რომ ფაქტიურად არ მიიჩნევდნენ საქართველოს სპეცსამსახურებს იმ დონისას, რომ საქართველოს სპეცსამსახურებს ამას შეძლებდა და გახსნიდა. რაც შეეხება იმას, არის თუ არა კიდე ესეთი ჯგუფები. არანაირად არ შეიძლება ამისი გამორიცხვა, რამე თუ ჯერ კიდევ თვითონ საბჭოთა კავშირის პერიოდში რუსეთი ცდილობდა, რომ მეტნაკლებად გარკვეული იქსი დროისათვის რაღაცა გარკვეული თავისი აგენტურა ყოლოდა.